Batumში საჭადრაკო ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტსა და საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმდა, რომელსაც ხელი ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტმა ზურაბ აზმაიპარაშვილმა და აჭარის ტელევიზიის დირექტორმა ნათია კაპანაძემ მოაწერეს. იგით 53 საჭადრაკო ოლიმპიადას ბათუმის შემოდგომაზე უმასპინძლებს, შეჯიბრის სტარტს 23 სექტემბრიდან აიღებს და მასში 199 ქვეყნის მოჭადრაკე მიიღებს მონაწილეობას. Ძალიან მნიშვნელოვანი არის მედიის როლი ამის ჩვენი ასე ვთქვათ საქართველოს წარმოჩენაში, ამ ხელახონისების წარმოჩენაში და ბათუმის ასე ვთქვათ კიდევ ერთხელ დაფიქსირებაში იმაში, რომ ეს არის ყველაზე უსაფრთხო ქალაქი, ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა. ამიტომ მე მივესალმები დღევანდელ დღეს, ძალიან დიდი მადლობელი ვარ და კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ 199 ქვეყნის სვლა საქართველოსკენ იწყება. ურთიერთთანამშრომლობა აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებლობასთან კიდევ უფრო ხელ შეუწყობს ჭადრაკის პოპულარიზაციას და სწორედ იქნება აი და საინფორმაციო მხარდაჭერაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ ღონისძიების ჩატარებისთვის. სპორტი აჭარის მაუწყებლისთვის განსაკუთრებული სფეროა, ჩვენ მხარს უჭერთ სპორტის განვითარებას, ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას, ფიქრობთ დღევანდელი დღე იქნება კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა ადამიანები დაინტერესდნენ ისეთი ინტელექტუალური თამაშებით, როგორც არის ჭადრაკი.